ამბავი, რომელმაც მთელი პირველი არხი და არამარტო პირველი არხის თანამშრომლები შეძრა. გარდაიცვალა საზოგადოებრივი მაუწყებლის ფოტორეპორტიორი ზურაბ ქურციკიძე. ზურაბი ბოლო ხუთი წლის განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებლის ფოტორეპორტიორი იყო. პირველი არხის არქივს მნიშვნელოვანი მოვლენების ამსახველი მისი ძალიან ბევრი ფოტო დარჩა. თითქმის ყველგან ცხელ წერტილში ზურაბი თავისი ფოტო-ობიექტივით ეპიცენტრში იყო. იგი პასუხისმგებლიანი შრომის მოყვარე მშვიდი პროფესიისთვის თავდადებული ადამიანი იყო. ზურაბი ასევე მუშაობდა ევროპული პრესის საერთაშორისო აგენტო ეპაში, აშუქებდა მნიშვნელოვან მოვლენებს როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. მას გაშუქებული აქვს 2008 წლის აგვისტოს ომი, რუსეთ-უკრაინის ომი, ევრომაიდნის მოვლენები, ბესლანის ტერაქტი და სხვა მრავალი. ზურაბ ქურციკიძე ერთ-ერთი იყო იმ ფოტოგრაფებიდან, რომლებიც 2011 წლის 7 ივლისს ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს. ქურციკიძე მაშინ ბრალი აღიარა, როგორც შემდეგ თქვა, ზეწოლის შედეგად. მან ოდანაშაულობის დასამტკიცებლად წლები იბრძოლა. საბოლოოდ სასამართლომ დაადასტურა, რომ ქურციკიძე და სხვა ფოტოგრაფები უდანაშაულოები იყვნენ და გაყალბებული საქმის გამო პროკურატურას კომპენსაციის გადახდაც დაეკისრა. როგორც ფოტორეპორტიორები ამბობდნენ, მათი დაკავების მოტივაცია 2011 წლის 26 მაისის აქციის დარბევისა და მაშინდელი მოვლენების ამსახველი ფოტოების საერთაშორისო სააგენტოებში გავრცელება იყო. ზურაბ ქურციკიძემ ფოტორეპორტიორობა 1999 წელს გაზეთ რეზონანსში დაიწყო, 2001 წლიდან კი გაზეთ ახალ ვერსიაში გადავიდა. მოამბის გუნდის სახელით სამძიმარს უცხადებდა, თანაუგრძნობ ზურაბის ოჯახსა და მეგობრებს.